მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს სტენდოფზე, ჩემს ძმაკაცებთან ერთად მივესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. მოჯობია უკვე დავიწყოთ. სანამ დავიწყებთ ვიდეოს, თქმა უნდა, გამოიჭერთ ახი და დაალაიქოთ ვიდეო. თუ არ ვიდეო 8 ლაიქზე, გამოვა შემდეგი ვიდეო სტენდოფზე. დაიწყე? ხო. ლაიქი ინტერნეტზე. მე ცოტა დავიგვიანე. ბიჭო, ამით ვერ თამაშობ. სნომოაძე. დაიწყება მინიმალი. ტერორებში შევიდე. ტერორებში წამი. ეი, მოწა, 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 მოწა. ასე ჩემოვდი მე. ტერორში ხართ? ტერორებში. აი ეგეთ ასპები. არა, ჩვენთან იქნება. ჩვენთან იქნება. არა. კი. არა, რაღაცა მოვიდა. აუ, ხო დაიწყო. და გვიანდება მეგობრებო, ჩემთან, მაგრამ არა უშავს. წინააღმდეგ ვარ, მაგრამ ახლა დაიწყო ბიჭო უკვე. არა, ჯერ არა. ვამაფი. ორი კაცია. რამდენი ხანია ამ თამაში, იცი? მეთქი ჩემს. კაი ძმა, რას ხმაურ? ხო დაიწყო, ხო წავედი. ნიკა მზად იყავი რა? ერთად მაინც ვიყოთ ე. ბიჭო ახტომა როგორაა ე? ჩემსას არა აქვს ახტომა. ოკეი ბიჭო. აა, შენსას არა აქვს. ჩემსას არა აქვს. არა, არა, ორჯერ დააჭირეს ეს. ჩემი კაია. აი, ინტერნეტ. ორი ვერზია ძმა ნახე თქვენ. როგორ შეკინა? გამორჩე ბიჭო რა გინდა? მიდი სამი ერთზე ვართ ოპა. არ ვიცი მე. ჩემ ხომით იმიდან გამოვიდა. აუ, ტიპ. აუ, აი ეს ამას არ ერთი და გეტყვი 100 ლარი მაინც აქვს ამ თამაშს დახარჯვა და აი მოგმაგდა დახდება ძალიან რეალია. მე თითო ბოსი 6 ლარი გვაქვს. ხო. ძალიან ცოტა შანსი. აი ხა რა მე არ მომდის, რა მე არ მინდა რომ წავედი სულ აი უკან მაგდებ შეხედე. ჩემი სკინიანი იმით. აი ხო, მოდი. როგორ ბიჭო არ არიან ჩემთან ე? ჩემი გადმომიკა. მოვიდეთ. არის ე, ჩემთან არის. არის? კი, გადმოვიყვა. ოპა! ისე გარჩე. პროსტა ვერ თანაშავაგე. აუ. შენ კენ ვაკეთებ? აი ტერორებში. ბიჭო, ისა რა ქვია მას? აი ეს ძალიან შვება რა. ხვდით? მოკლეს ბიჭო. მეც მოკლეს. ჩაიკურზო და ისე ესროლე. აი აქ რატო ვაჭერ აი აქ მაგ ლაფთან. თუ მინდა დავაჭერო მე ჩვეულებრივად ვიყავ და მოკლა? აუ რა გააკეთა? მოიკალა რა თავი. არ მეტი დახურეთ რომ აუ ჩემი მიზანსა. მეგობრებო გამოეწერეთ ერთი მეტი ასეთი ვიდეო აუ რა ვიყიდე ძმა. აუ ჩემი რა ვიყიდე. ხო შეგიძლია უკან დაიბრუნო ფული. მართლა? არა რა შეგინდა ეხლა. სადა ხარ? აქ ვარ ბიჭო, აი არს და ბეს შუაში. არსკენ მოვდივარ ეხლა. გარშეთ ხედა. არ გახვიდე მაქი. რატო? აი. რაზე არ ვარ თამაში? ოკეი. უკან დამიკებენი. ო ბიჭო მოკლესო რა. 5 4 ერთზეა. აზე არა გონი ამ რაუნდს, იმიტომ რომ ძალიან ძლიერები არიან. აქ აზე ნიკმეთ რა. კამბექი თუ არ გავაკეთე და რა მესასწაული თუ არ მოხდა. ვაი მეორე ჰედშოტი ბიჭო ზედიზედ. კაი ნიკა ბიჭო იარაღი ვისროლე ტყვია ბოლო ტყვია მქონდა ვისროლე და ორივეს ერთად გავარხე. და უკან გადა. ვისროლე ტყვია. ჩემ ძმას მოხდა. დაიჭრა. ბესტი ბრატ. შეთს არ მინდოდა. ეხა რომ მოვიგოთ. რასიზმი. მე შემიძლია არ ჩემი მაყურებლები გამოიწერენ რაღაც. მე შემიძლია და მოტივაციას მოვცემენ. აქედან თამაშიდან გავიწერე. ვიცი, ხო, კაი არ გინდა. აუ იმას აკეთებს, მაგრამ ქვია მას დიფიუზ. ოიმე! არა რა, ამას Samsung Galaxy ექნება ან iPhone 15 ან რაღაც. გიჟია ჩემი. იმიტომ რომ აი ეგეთი მაგარი ტელეფონები თუ გაქვს, შეგიძლია იმენა FPS-ი გქონდეს ძალიან ბევრი და მერე ძალიან მარტო 16? აი მაგარი ხო 16 შეიძლება. აი მაგალითად ეხლა მე 60 მაქვს. 17? არ არსებობს 17. არსებობს, არ არსებობს. დაწუნებული. წადი რა შენ თუ არ თამაშობ. ეხა ოპა ბომბი ჩაქრება. მოვიგეთ. 4 ერთზე მოვიგეთ ძმა. რას აკეთებს გაბაგა? ვიწინასწარმეტყველებ, რომ ისინი მოგიგებენ ეხლა. ჯობა ფლაქაუც მივყვებით. ჯერ რატო ხართ ესეთ სწრაფები? პროსტა დანა დაიჭირა და უფრო გასწრაფდა. მაგარ ჯერია დანა? არა, არა. ხო შენ ხარ? ხო, აი კი ბევრი როლია. წადი ბიჭო. არ მოკლეს. შენ ხარ ეს? იშორე. სად. აუ უკან არის ერთი და. ხეხეთ აი ეგეც არ არის ესე რა. ბიჭო. ედი არ არის რაც მაგას აქვს. ბიჭო, წამში მკლავენ ტო. ერთი კილიც არ გამიგეთებია. ზოგიერთები კომპიუტერში თამაშობენ, მგონი ესეც კომპიუტერში თამაშობს რა. და მაგიტომ ისა მარტივია კომპიუტერში. კომპიუტერში ყველას გავანახდიე. იმენა ეს ავე მქონდა, ამას მესვი. კარჩი რა მე იარაღი მოვიყიდო რა. ბიჭო, 2900 მაქვს. და არც არაფერი არ მომგონს. დიგლით გადახვდი ჩემს? რა პისტოლეტით უნდა გავა. მე ბესკენ წავედი ძმა, ბეში ვარ ეხა. დაიცა? ბეში ვარ ეხა. იმენა რა, იმას და მაინც წავედი ესეც ყოველთვის. კაცი ყავს, კაცი. ბიჭო, ძალიან იმაშება რა, კუცობა. რა იქნება რა. არ ჩემო სნაიპერი. დამიხმარე. გამიფლეშა, რა ქვია იმას ბიჭო, თეთრი რაღაც აროა. უესტები აღარ ბიჭო, რა ქვია იმას? ოი, დადის. დადის. გადახვიდე. გავალ რა ორივე შემოწო. სათხა შენ ხარ ბოლო მანდარი ფრთხილად. გამოჭემი რა. ბიჭო, რაღაცა მაქვს ეხელ. ბომბი. ბომბი, ბიჭო. აზრი არ ვარ რა. ბომბი. სად ხარ ჩემი რა? ეგ არ ეგ წამოყევ. ხო აი. ეხა გავატყავ. რაღაცა ხუცია. აა, ეს ცვლის ბიჭო? ვა, დავყარე იარაღები. ვაი. როგორ ავიღო ბიჭო? ზედა. აა. ზედა. მე კი რა მარტივად იცვლება რა. ფილა კარგი. მოვყალი? არა. ჩემი. ერთს გავადე. ერთსაც ალია. ნოუსკოპი აბა. ნოუსკოპი ეძარება. აუ. აი ეს თამაშობს ხო იმითი? კომპიუტერით. თან გოლდის. წავაგეთ. ნუ მოკლედ ეს ხელი წავაგეთ. არ წაგვიგია. წავაგეთ. ორი რაუნდი დარჩა. აბა ფაინალ რაუნდი რატო ეწერა დასაწყისში? დროზე ჰა დავიღალე ვიღაცა რუსი. აა შეგირებიო შემოხვდა, მაგრამ ჩვენსაც აი ხა. მეგობრებო, რომ იცოდეთ აზრი არ ვარ თამაში. ბიჭო. შენ ცოცხალი ხარ? მე კი არ თამაშობ. მე კი არ თამაშობ, უყურებ ძმა. ერთ ძმა ჰედშოტი დავადე. რა დადე ბომბი. ნახე სადებს ჩემი კედელთან მიდივარ. არა უშავს, არა რა თქმა უნდა მალე დადეს მით უკეთესი 4 წამი ქონდა დარჩენილი და ბომბს 4 წამი უნდა ვაკეთო. აა მე მქონდა ბომბი ძმა. ო რა მან აიღო მე. მე რომ მოკვდი დააგდე და მე რა. აუ ის რა მაგარი იყო. მეთქი რა მალე ვცვლი თქო და იარაღები დავყარე. სო მოვიგეთ რა. სა წავიდა. მოვიდეთ. სადაა ბომბი? მოვიდეთ. იქ წავიდა და მოვიდეთ. რო მოგცა რა წავიდა ეხლა და შეიძლება დაიწყო. მოგვაგებინო. ავტოსნაიპერს ვიყავ. აბა სნაიპერი იცი რა არის? იმენა ისა იარაღია, და აკაიმსნაირია, უბრალოდ სკოუპია. მაგარი სკილები მაქვს ამ ნახეთ ჩემი რა გავაკეთე. მეც კაი სკილები მაქვს. მე იმას ვამბობ, რომ ცუდად თამაშობ და შენ ცუდად თამაშობ. არა, მე ცუდად თამაშობ. 17 კილი მაქვს ყველაზე. კაი ბიჭო, რა შეყვანდა? ოუ, აღარ მინდა რა, ვარ ჩემი. გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო იმისთვის, რომ მოტივაცია მოგცეთ. რა გამოდო ეხლა? ვერც დამინახა. ადრე შეგეძლო სანამ 8-მდე არა ვიდეო. მოვიდა. 9-მდე არა ვიდეო. ეხლა როცა 8 რაუნდი. ჩემ 0 კილი მაქვს ძმა და 8 დეზ დაიგე. კაი მოდ დესმატჩი. ერთი გინდა ნიკო? აი ერთი ბიჭო წავაგე. არა, მე და ნიკო ვიქნებით ერთად და შენ გინდათ? ორი ერთი. არ მინდა ორი ერთი, არა, არ მინდა ორი ერთი. მე და შენ ერთად და ნიკო. აი ბიჭო 4 რა ვიყოთ ხა 4 კიდე 2-2-ზე კიდე ხო, მაგრამ არ მინდა რა. წამოკიდე ვითამაშოთ. მოდი კიდე ერთხელ ვითამაშოთ და დავასრულოთ კიდევაც ვიდეო. გახვედი? მე? არა. აუ, რა ნიჭიერი ხარ, რატო გახვედი? გაგრძელება შეგეძლო. მეც მინდა ვიდეო. შეგეძლო გაგრძელება, მაქვს. მე ჩემი ლედო. ხო, რავი, თუ მოასწრებთ. Please wait. შეგეძლო. Game is full. კაი, მარტო ვითამაშ ფამერთან, მოდი. ეკონომიკში. აი, მე შემიძლია შემოვიდე. გიღლის კლუბ. შეხვედი? არა, შესულ არ არის. შენ გამოვიდა. არც მე. მეგობრებო, რაც დავიწყებთ თამაშს დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ახლა ვითამაშებთ 2-1-ზე. და მერე შევიცვალოთ ხოლმე. სიქვია. ანუ ქულები მავადო. ხო რა. ქულებს ვაგროვებ და მერე შევიცვლებით. ო, ეს კაი. აი, მე რა ვქენი. კაი, რა უშავს. პაბლიკში შევედი. პაბლიკში? ხო. აა აი ეს კაია. კაი, გავიდეთ რა, გავიდეთ, დაგიბრუნდებით. შედით. მეგობრებო, ვიწყებთ ახლა თამაშს, მხოლოდ მეგობრების. აუ, ძლივ შუქი ავანთეთ. ნიკა, და ეხა დაგინახე როგორ ახ. აუ, კარგად თამაშ. შენ უნდა შეხვიდე. აი, ძმა, რა მეხდება? შეგიყვანო. ტერორისტებში შედით ორივე. ჩემთან არ გამოხვდეთ. ყვითლებში, ლურჯებში მე ვარ ნიკო. ლურჯებში. შედით. ნიკა, ვარმაპ წამოაბა, გავივარმაპოთ. ბიჭო, მოდი ეს მე ვარ, ე? ვიცი, ვიცი. მეგობარი მითხარი რომ უკან ხარ. აბა საგულაო იყო. გამოვიდა და გეუბნა სად. ნიკა სად მოძრაობს, სად? ეს საგვინო ძმა. რომ ედო. რაჰაჰა, ნიკა, გაგასუხარე. ეს გია ვიცი იყო. რაც არის. ისინი ერთმანეთი რომ უნდა მოკლათ, ანუ ნიკაც უნდა მოკლათ. ნიკათი? არა, ნიკას ვერ მოკლე. არა, მე ვერ მოვკლა. ერთად ვართ. სად ხარ? სად ხარ, ნიკუშ? შენს უკან. ორივე. გეთქვა მაინც შენს უკანო, ძმა. სულ შენს უკან არ ვიყავი გვერდზე ვიყავი. ნახე, ნახე როგორ მეპარება. უკაცრავად. ლედი გაგა. ნიკუშ, სად იმყოფები? ნიკუშ. ორივე. აუ, დაგერხავსო. უნდა გეტყვი ითი მოვდივარ. აუ, ბიჭო! ჰაკები გაქვს? იო, უკან დავიხედე. უი, ეს ვინ არის? ორივე. ჩემი ფსიქილი მაქვს მარტო დანები, ჩვენი. აუ, სემი ხარ. გადამიდე. შენი ლედი გაგა ვინდა. რატო ლედი გაგა აქვს ნიკოლოზ გილოვანი? აუ, ძლივს ვინ 20 წუთია ვიდეოს ვიღებ და ეს დაგავიარაღი მუნცა ეხა. აი სად ხარ? აი გვერტალიოტი თუ ესული ბიჭო. სნაიპერი ვარ მე, სნაიპერი, რა ვქნა სნაიპერი. და ბიჭო, ვინ როი? ჩემი ძმა დაგიმგროვებ თუ ჩაყობილია სადღაცა. ხო გითხარი. ეს ერთი. ხო, ნოუსკოპი გინდოდა, ხო ნიკა? ორივე ერთად კემპერობენ. აი, აბა ჩამოგამოდით მაქედან. ხო, აი ხა მაინცა გამოვდივარ. აი, გამო. ბიჭო, აი იქ ვიღაცას ვესური, არ არავინ არ დგას. ტვინი წამეღო რა, სად გახარ შენ კიდე? ნახე, შემოვიდა, რომ დაგვეხო უკვე. ის შემოვიდა, ჩვენ ბაზაზე შემოვიდა, ჩვენკენ შემოვიდა. ხა ნახე. ნახე რა კი, ნახე რა კი, ნახე რა კი. აი, ნიკა, შენ მოგზდებდი ნიკა. აუ ნიკა. ბიჭო, იარაღი როგორ შეცვალა? უნდა ისროლო, მოკლა. ორივე სპექს დავიცავე. მოკვდი შენი საყანა. ვაუ! გადარჩა. ეს ნაგავი იარაღი მომიცა, მაგრამ არ არის ნაგავი. თუ მე ჭკვიანად გამოვიყენებ, ეს ნაგავი იარაღი ნაკლად არის. და მე ჭკვიანად გამოვიყენებ. მოკალი! აი, ბიჭ. იავა სადღა. ასტყვიანი რაღაცა მაქვს. ვიცი როგორ. ნიკა ზევით არის ბეჭველი, კემპერობს და ელოდება როდის მივალ, როდესაც მე გარიჭვარ. და ჩემი ძმა არის აი აქ. Try-hard-ი ხარ. არ ვარ try-hard-ი, არც try. მე ვარ try-hard-ი. კიდე ჩავთო try-hard მოდი. არა. ჰა? არა. არ გინდა ნიკა, დაეტიე, მაინც გვიგებ. ეს სადღა, სად? საყო ბრატ. შენი ადგილი მდებარეობა ჩავიცე. ვერ გადავცვალე დანაზე. რატო წვიან მალე მომკე მალე. ზანგო ნიკა. ნახე მომკლა. აღარ მინდა მე ჩაიშალა ვიდეო. დაგემშვიდობებით მეგობრებო, გამოიწერეთ არხი. სტენდოფ ვაფშე აღარ გადავიღებ. ხო, მადლობა, ძალიან მაგარი სკილი იყო 11 სამსვაგებთ. აუ ბიჭო მაგ მაიცა წითელი რატო? 11. წითელი რატო ხარ? იმიტომ რომ წითელი ენემიები გიჩა. ფეხში მოკვდი შენ? მე? ხო. არა. აუ 0-ზე მიჩვენებს რომ 0-ზე ხარო. 100-ზე ვარ პირიქით. ნახე, მაინდა უკნიდან მოდის. ოი! ო, სნაიპერ. ვერ მიხვდა. ნიკა, მოკალი ბიჭო? კი, ლოუზე დამტოვე. შენ კი არა. გიოსანი. ვერ მიხვდა სანდარ დააჭდა სიკაბდილზე ბუზი. ბიჭო. ნახე, ვერ გკლავი მენა. შანს. მოსკოვს რო გათახოლს. იცოდი რომ? აი ზევით ახედე ნოუსკოპი ეცაწერია. ნოუსკოპი ეწერია ბიჭო. სადაც წერია ნოუსკოპი. ეხლა ვარ პისტოლეტით. ო, ჩემთვის უკეთეს. ნიკა, მართლა ჯობა აპლიკეიშენი ხარ. ეს იარაღი ძალიან მარტივია ჰედშოტების გასატანად. კაროჩე, ნიკა, შენ კი უნდა გადმოვიდე რა, აზრი არა, გიოს მაინც მოკლა. ბიჭო, ყველას გაცე! ბიჭო, ყველა აცილა, ბიჭო, ყველა ოცია ხურუცხია ძლივ გამარტავ. სპეციალურად შუაში ვიდეთ. ნიკა, ხედავ, ნიკა, ხედავ. გამოდი. გამოეწურწურე. ო, ხო გაგართლე. ბიჭო, ერთზე დამწოვე და. ბიჭო მე ვარ მეორე მე გიო, ჩემთან მოდი ძმა. ნიკა. აი. დონით მომადგა უკნიდან ეს. სატანი. გიო, ჩვენ ერთად უნდა ვიმოძრაოთ. სად ხარ მე? შესიკყილის. კაი, წავაგეთ, მოდი წავაგეთ. სად ხარ? ვის ხო იცი? დუ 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 დუ. You killed the ladder, ouch. ბიჭო, ვერ ცული დანაზე რომ აუ რა გადაჩიგებ ვერ დავაჭირე და ეგრევე ნოუსკოპს გატყავდი. ნოსკო. დოღლო. ერთს უნდა გაგადოთ. გიო, ერთად უნდა ვიყოთ, გიო. მოკოდრი. გიო, ერთად უნდა ვიყოთ, გიო, ერთად უნდა ვიყოთ, მოდი აქ. აუ ეხლა ჩემთან მოუნდა ამას. ერთად უნდა ვიყოთ, რომ მოკლათ რა. აღუ. აღუ. სად ხარ გიო? მოდი აქ. ქამბექი უნდა დავდოთ გიო. გიო ქამბექი. ქამბექი. ნიკა, ნუ გვეპარები რა. და არ მოკლა. არ კლავ, არ კლავ. იაგერი და ეს ჩაკუზრი ჩემი ბრალი არის. მაინც იგებს, მაგრამ აზრი აქვს. ისე მალე. კი არ გემალებ. ვაიმე! გადადი ბიჭო დანაზე, გადადი! შენ გონია შენი ხმა არ მესმის სადამ მოდიხარ. აუ რომელს დაგიმიზო, ეს სნაიპერი კი სნაიპერი. კაცი? აბა გამოდი. დამიცავ და ბოლო მოდი დანი, მოდი ვიხმალაოთ. ბოლოია. მოდი ნიკა, სად ხარ ვიხმალაოთ? ვიხმალა. ოღონდ მართლა არ მომკლა, სად ხარ? უკან. ჩემს კან. მოდი, კაი, ოღონდ არ მოგიო, არ მოკლა, არ მოკლა. ბიჭო, უკლა. რა ვახარ ე? ჰა? მართლა არ კლავთ, გიო არ მოკლა. ბიჭო. ნუ ხტუნავ. მე სხვა მოიცა, გაჩერდი თორე მაგ. ნიკა, გაჩერდი. აუ, არ მოკლა ორწა. ორწამ არ მოკლა. გიო, მოდი რა, გიო, მოდი. ისა, ნიკა, მოდი, ნიკა. სად ხარ? მართლა არ მოკლა, დანი. ჯერ გაბეცოდი სიტყვა მითხარი. აი, არ თქო. ნიკა, სად ხარ? სატანა. ბიჭო, მოდი რა. სატანა მოდი. სად ხარ, ბიჭო? იმედია ხმა ისმის, ხო? ნიკუშ. მოდი, მართლა არ მოკლავ, ხმა მესმის საიდან ხარ? ბიჭო, სად ხარ? აა, ჩემს კან ხარ. მოდი ეხა გაჩერდი. გიო, მოდი შენ. მოდი აქ და ნუ კლავ, ბიჭო. მეგობრებო, თუ დღეს ვახ, ჩემ გავჭერე. მეგობრებო, თუ ეს ვიდეო მოგიწონათ, გამოიწერეთ ახლა და ლაიქეთ ვიდეო, ბიჭო. შენ მოკლა. აი, სად ხარ, ჩემი? მოდი აქ, ხო. აი დამეჭირდი. არა, შემთხვევით არ კიდია. ესე გიყურებდი ძმა და თვითონ დაეჭირა. სად არის? სად ხარ? მე რა ვიცი. მე რა ვიცი სად აუ. ნიკა ჩემი კოლექცია მოწონს მახატები. აუ, ბიჭო! აი, მოკლედ მეგობრებო, გაისათვის სულ იმედია მოგიწონათ, იმედია. წავედე ხა უნდა იმედია მოგიწონათ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ახლა და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.